Toksuk oraya bakar. Efe bu kadar çok. Thank you.
გავჭიმოთ. ბაკა რუკა მეკაჩები თო. ბიჭო, მეც მოკან კაცი მყავს ეგრენ. მარტო შენ თავზე ნუ. რომ შენ ზეგეულობი და შენ რა ხონდა და თან რაღაც ისე ყოფილიყავი, მაგრამ ვარა кайია რა, ნაიცებია. დაშმებისას ჩაულებრივად ციარული უნდა ჩავდეთ, ოკეი?
მოგისმენ ხო? მოიხადეთ? აბარა. აბარა. მაგრამ შემდეგ ჩარტულაში. სან მიდიხარ შეცეო, ხო? აი, ფიჭებ. ეხლა პატარა თოქს მენი, რა ორმა კაც მაიცენორმა. აი, გეი ბაქარ. ეხა, ეხა. ცოტა ტიკ აკაკო. ეს არის ხედი 10-ის წერვალიდან, არც მეტი, არც ნაკლები. გამოდი, წამეთ. კატო, მოდი. ამე ჩაიხსენს. ხო, რა. მოდი, კაკა. ერთი რა რო ხოძე ვიღოთ. ის შეასტრეც, ა. გიშველა დავით იმჟელე. ამე წინი. არი, აქედან ძალიან მოკლედ. დასწავლოს ის თან, ნუ. კვანძები შეიხსენე. ცოტათი კიდევ დავამოკლო. ხედი 10-ის პირველიდან არც მეტი. მოდი, ძამა. ფეხი არ ჩაიტანოთ, ქვედა ფეხზე უფრო დაბლა. ერთი ან ზემოდან დაუდეთ და მონაცვლეობა, ანუ მარცხენა ფეხზე დაბლა ჩაწევი, მარჯვენა მარცხენაზე დაბლა აღარ წაიღო. ან წინ თუ ედება, ან ზევიდან. წავიდა არი, კაი საფეხურები, 1 2
ერთი ფეხი კარგად არის მთელი ძილი ადაგისია. Магра чат, ყველა ერთხელ წერაკის როდებ ჩატის კარაქივის თოვს და ფეხებსაც უძიდავს. ინული არ არის, ვირიტორია თან. აუ, ნახე ციბოზე დარჩი რა. არ გადახვიდე გვერდს.